მომდევნო სიუჟეტში გაგაცნობ წარმატებულ სოხუმელს, კინოპროდიუსერ ვლადიმერ გაჭარავას, რომლის მხატვრული, ანიმაციური და დოკუმენტური ფილმები არაერთ საერთაშორისო კინოფესტივალზეა წარდგენილი და უამრავი პრიზის მფლობელია. მე ვარ სოხუმელი, ვლადიმერ გაჭარავა, პროფესიით კინოპროდიუსერი. Тексмети тлисвар моноцилеობას ვიღებდი გეტყვირე ფილმებს Keep Smiling, ანუ გაიღიმეთ ქუჩის დღეები, რენე მიდის ჰოლივუდში, დაკარგული კარასტანში, პრეზიდენტი, ლიბოს აქცენტამ, ბევრი მოკლემეტრაჟიანი ანიმაციები. ვიყავი მერუკლაში, მე რაც მახსოვს, ბიჯიკი ჩემთან სახში სოხუმში. და ჯერ კინო მუთფილმი მიყვარდა ძალიან და მუთფილმის სამყაროში მინდოდა მოხვედრილიყავი რა. გადიოდა ესეთი რაღაცა, იყო კინო ვიდეო ბიზნეს კოლეჯი რა და რატომ ჩავიგდი თავში რომ მინდა გავხდე კინო პროდიუსერი. რატო არ მახსოვს სიმართლე გითხრა, იმიტომ რომ ეგ იყო კინო პროდიუსერი დღესაც კი საქართველოში არის უცნაური სურვილი, იმიტომ რომ ყველას უნდა ან იყოს რეჟისორი, ან იყოს ოპერატორი, ან იყოს რაღაც. დროდადად ისეთი დრო იყო, მაინც უფრო ჩაკეტილი სივრცე იყო. და სახელდაგვას რო კითხულობდნენ ვლადიმერ კაჭარავა, ნუ ვისიანია, რისიანია და ასე შემდეგ არ იცოდნენ. და აქედან გამომდინარე ყოველთვის გვერდზე იდებოდა ჩემ პროექტები. გამიმართლა იმიტომ რომ ევროპელები ჩამოვიდნენ კავკასიაში ესეთი პროგრამით ავანტი. შვეიცარიულმა ჩადეს ფული აზერბაიჯანის, საქართველოს, სომხეთისთვის. და იქ გავბედე და გავაგზავნე აპლიკაცია, მოხდი და ყველაზე ახალგაზრდა პროდიუსერი ვიყავი ამ კოლში. და იქიდან დაიწყო რეალურად ჩემი განათლებაც და აი კინოში მოხვედრაც, ასე ვთქვათ. ჩემთვის კინო იყო კინოპროდიუსერი ზუსტად იგივე შემოქმედებითი მუხტის მატარებელი, როგორც იყო რეჟისორი. ამიტომ რომ სხვადასხვა მხრიდან უდგები საკითხს, რეჟისორის სხვა მხრიდან, პროდიუსერის სხვა მხრიდან, მაგრამ პროდიუსერის შემოქმედებითი ან წვის ნაწილი არის. ვიცი რომ საქართველოში 90% მის ამ ინდუსტრიაში პროდიუსერს აღიქვამენ როგორც სუფთა ტექნიკურ ადამიანს, რომელიც ეძებს დაფინანსებას და მხოლოდ უკეთებს ორგანიზებას, გადაღებებს და მურჩა. ეს არის საბჭოთა განმონაშტი, რომელსაც ეკვა დირექტორი. იყო პროდიუსერი, არის იყო გუნდის წევრი, თანამოაზრე და რეალურად ყველაზე შავ, ცუდ და სარისკო სამუშაოს პროდიუსერი აკეთებს. წარმატების დროს რეჟისორი და მსახიობები არიან ყოველთვის წინაპლანზე და პროდიუსერი თითქმის არ ჩანს. წარუმატებლობის დროს პროდიუსერი ჩანს და ასევე თუ ფინანსური რისკები, იმიტომ რომ საქართველოში საოცრად დიდი ფინანსური რისკებია საქმე მიდგან, იმიტომ რომ საგანგებო კოდექსი, მილიონი საკითხი, რომელიც ამასთანაა დაკავშირებული, არ არის გამართული იმისთვის, რომ ჩვენ კინო წარმოება გქონდეს ნორმალურ რეჟიმში. ჩაქრეთ შუქები. სახელმწიფო ძალიან იამაყება, როცა წარმატებას გახდება. ვენეციაზე გადის ფილმი, ოსკარზე გადის, ან კანის ფესტივალზე, ან სხვა ფესტივალზე. მაშინ გამოდიან პოლიტიკოსები და ძალიან ამაყად განაცხადებენ, რომ აი ჩვენი კულტურა და რაღაცა სულმესმის პოლიტიკოსებისა, აი ჩვენი კულტურა, ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი ენა და ასე შემდეგ და როგორ უნდა დაიცვა კულტურა და ენა კინოს გარეშე? ვერ დაიცა, იმიტომ რომ კინო არის ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი იარაღი შენი კულტურის, ენის გატანის. ის გუდი ჩეიქრავი. ამბა ეკრავი. ის გონსა ჩეთურიდან ის გუდი ჩათქარვან. გვაქვს მოლაპარაკება რუდოლფ ჰერცოგთან, ვერნერ ჰერცოგის შულთან, რომელსაც მოეწონა ჩვენი გადაღებული მოკლემეტრაჟიანი დინოლა და სვანეთში უნდა გადაღება ზამთარში. უკვე სკაუტინგი გავაკეთეთ და კმაყოფილები არიან. იქნება პროექტი ბრიტანულ, გერმანულ, ქართული ასეთი კოპროდუქცია. ვიყო სოხუმელი,
არის რაღაც უფრო ჩემთვის დანაკლის ნიშნავს, იმიტომ რომ ყველა გამოყრილები ვართ სახლიდან, სოხუმიდან და უფრო იმას ნიშნავს, რომ რაღაც ის დაკარგულის გრძნობას უფრო რა. მაგრამ მეორე მხრივ მეამაყება, რომ ვარ სოხუმიდან და ძალიან მინდა, რომ დაბრუნდეს აფხაზეთი საქართველოს ფარგლებში და აფხაზეთში გავაკეთოთ კაი დიდი კინოსტუდია. რა მახსოვს სოხუმიდან? სოხუმიდან მახსოვს რა მოზაიკურად რაღაცა ნაგლეჯები, მახსოვს მაგალითად ფეუზე დავდიოდი და ბოლო დღე ჩვენი გუნდის შეკრების, როცა ჩვენი მწვრთნელი აი ძველ სტადიონზე ვარჯიშობდით ხოლმე და შევიკრიბეთ და რა თქვა, რომ რაღაც არეულობა იწყობა და დროებით უნდა შევაჩეროთ ვარჯიში და ანუ მე შევიკრიბებით. მე არაზუსტ არ შევიკრიბეთ, იმიტომ რომ ომი დაიწყო. მახსოვს რაღაც ფერები მახსოვს. პირველად კანში როცა მოვხდი კანის ფესტივალს. ის ადგილას ცხოვრობდი, რომ ჩემს სახლის უკან ჩანდა მთა და მაშინ ზუსტად დედაჩემს დაურეკე და სკაიპი ჩაურთე და ვაჩვენებდი, რომ მეთქი როგორ გავს, მეთქი სოხუმს თქო რა, თავის ფერებით და რაღაცა ის მთის ფორმით და ასე შემდეგ. რაღაც ესეთი რაღაცეებია რა ჩემთვის. ზღვას არ როგორ არ ვაფასებდი ის მახსოვს. სულ ეხვეწებოდი, რომ გუმისტაზე წამიყვანე, დინარეზე წამიყვანე, დინარეზე წამიყვანე და ზღვისკენ ნახედო არ მინდოდა რაღაცა და მე რომ აქეთ რომ ჩამოვედით ძალიან როცა გაგვიჭირდა და საერთოდ აღარაფერი აღარ ქონდა არის საშუალება. წლები ბევრი ხანი ზღვაზე არ ვიყავი, ნამყოფი რა და მე ჩემო მეგობარმა წამიყვანა ის და მახსოვს აი მატარებელი როგორ შემოვიდა ზღვის სუნი რა და მე ვხდი როგორ მომნატრებია ზღვა. მახსოვს мама ჩემს, მახსოვს ბაბუა ჩემს, ადამიანები, ვინც ოცხლები აღარა და გული მწყდება, რომ ხშირად ვიხსენებ ხოლმე და აღვიქვავ რაღაცა აი მუსიკას, რომ მოусმენ რაღაცა სიმღერას, რომელიც იქ მაშინ მესმოდა, რაღაცა ყოველთვის აღვიქვავდი, რა ქვია, დროინდელ კარგ ცხოვრებად. ნუ ყველა ერთად ვიყავით. Like all I really was doing was waiting for you. Just like little girls and boys playing with their little toys. Seems like all we really were doing was waiting for love. ქორწილი სადაც სასაცილო ის ძალიან სწრაფად მოხდა ყველაფერი. მიუდგეთ როგორც კინოს. წავედეგით, გავაკეთეთ სკაუტინგი. სკაუტინგის შედეგად შევარჩიეთ გუდაურის თავზე მინდორია ის გადასახედი რომ აიმის გვერდზე და გადავწყვეტით რომ იქ გავაკეთებინა. და ყველა ჩემი მეგობრები, კოლეგები სხვათა შორის ძალიან დაგვეხმარნენ და დაგვეხმარნენ იმაში რომ ეს ტენტები მოგცეს და ასე შემდეგ რა, გენერატორები და ასე შემდეგ. და დედაჩემს აღვნიშნავდი, რომ ნებუდი რომ ბუნებაში გავდივარ და დედაჩემ ამბობდა რამე შველება, ჩემ რა საერთოდ როგორ ჩავხედო თვალებში, პიკნიკი ვის გავუგია, ხორცილი, რაღაცა, საათ როგორ ანაერად და ესე გავაკეთეთ რა, საბოლოო ჯამში ყველა კმაყოფილი დარჩა, იმიტომ რომ დაერზე გავაკეთეთ, ავედით ყველამ კარგად დავისვენეთ, ღამე გავათენეთ, ვინც დარჩა ღამე გავათენეთ და მეორე დღეს წამოვედით რა სულ რა. ჩემი მეუღლე არის მათია ნიკოლაშვილი, რომელიც არის ძალიან ნიჭიერი, იმიტომ კი არა მეუღლე რო არის რა, ძალიან ნიჭიერი ანიმატორი არის და ანიმაციის რეჟისორი. ბავშვი ყავს ტოლული, რომელიც ჯერ არ გამიტოლულებია, მაგრამ მე ხუმრობ ხოლმე, რომ ეს ტოლულები არის ელიტარული კასტა ვართ. იმიტომ რომ გვარით გადაიცემა ტოლულობა მხოლოდ და სისხლით. იყო პატრიოტი, ჩემთვის ნიშნავს ძალიან მარტივ რაღაცებს რა. უნდა გამოიხატებოდი ეს ქვეყნის სიყვარულში, შრომის მოყვარეობაში, პატივისცემაში. შრომის მოყვარეობა ნიშნავს, რომ იამაყო იმით, რასაც აკეთებ.
მარტო იმით კი არა, ჩვენთან ყოველთვის ამაყოფენ მხოლოდ და მხოლოდ წარსულით. და ეხლა რასაც აკეთებენ, ხო, იმითი დიდად არ ამაყობენ. შენ შენი აზრი უნდა ქონდეს და მართლა დარწმუნებული უნდა იყო, მაშინ რასაც აკეთებ და უნდა გიყვარდეს.